ზედაქვედაყბის ცენტრი არ ემთხვევა ერთმანეთს, სახე ასიმეტრიულად ვითარდება. თუ არ შეიმჩნევა ამ პრობლემას, არ დააკვირდები შენ შვილს, მაშინ ეს ასიმეტრია უფრო გამყარდება. რა არის საჭირო? საჩქაროდ საჭირო არის ზედაყბის გაზრდა, გაფართოვება და თქვენ დაინახავთ, რომ ქვედაყბის სარძევე კბილი ბლოკავს ზედაყბის სარძევე კბილს, არასწორად გადაკვდილავს და საჭირო არის ზედაყბის გაზრდა, გაფართოება ექსპანდერის დახმარებით. როგორც კი ექსპანდერის დახმარებით ზედაყბა გავზარდეთ, ეგრევე ხედავთ, რომ უკვე ზედაკბილის ეშვი გადმოკვილავს ქვედა ეშს, რაც ნორმა არის, ასეც უნდა ყოფილიყო თავიდანვე, მაგრამ რადგან თავისით არ გაიზარდა ზედაყბა, ამიტომ ჩვენ ის გავზარდეთ ექსპანდერის დახმარებით და საბოლოოდ მივიღეთ აი ასეთი იდეალური ცენტრი, იდეალური კონტაქტები, რაშიც დავიხმარიეთ დამატებითი ბჟენი და პაციენტის მკურნალობას დაჭირდა დაახლოებით 1 წელი და ვაკვირდებით, რომ ეს ცენტრი იყო შენარჩუნებული. აი საწყის იმ მდგომარეობა, როდესაც ცენტრი არ ემთხვეოდა, ზედაყბა შევიწროებული იყო, ქვედა სარძევე ეშვი გადმოკვდილოდა ზედა სარძევე ეშს და ახლა ნახავთ უკვე გასწორებული ვარიანტი, ზედა-ქვედაყბის ცენტრი ემთხვევა ერთმანეთს, ეშვი ზედაყბის ეშვი გადმოკვდილავს ქვედაყბის ეშს და ამ შემთხვევაში სახე ვითარდება სიმეტრიულად. ესე იგი, რა დასკვნა გვაქვს? დააკვირდით თქვენ შვილებს, დროულად აღმოაჩინეთ, ხომ არ აქვს ზედაყბის შევიწროება და ხომ არ არის ყბა გადანაცვლებული გვერდით და თუ ეს ასე არის, სასწრაფოდ ჩაუტარეთ ზედაყბის გაფართოება, რაც უფრო პატარა ასაკში ჩაუტარებთ, მით უფრო მარტივია შედეგის მიღება და მით უფრო ნაკლებ დროში მიიღება კარგი შედეგი. გელოდებთ კონსულტაციაზე.